ახალი iPhone-ის და Apple-ის სხვა პროდუქტების განხილვა საქმე ინდილის ეთერში არაერთხელ ქონდა. ამაზე ლევან თაღიაშვილი ზრუნავს ხოლმე და ამჯერადაც გადაწყვიტა, რომ უკვე iSpace-ში მოეკითხა, როდის იქნება შესაძლებელი ახალი მოდელების შეძენა საქართველოში და რა ეღირება iPhone 11, iPhone 11 Pro და iPhone 11 Pro Max-ი. მოკლედ ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი არ ჩერდება და ბოლომდე აპირებს, რომ iPhone-თან დაკავშირებით ყველა დეტალი თავადაც ნახოს და ჩვენს გაგვიზიაროს. მათთვისაც ბრენდის ერთგულება და მისი ღირებულებები მნიშვნელოვანია. რამდენიმე დღის წინ სტივ ჯობსის სახელობის თეატრში საშუალება ჰქონდათ მილიონობით მაყურებელთან ერთად პირველად ენახათ ახალი სერიის iPhone-ები, რომელიც მსოფლიოს Apple-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ტიმ კუკმა წარუდგინა. მთავარი ცვლილებები მის დიზაინსა და კამერაშია, რომელიც ყველაზე მაღალი ხარისხის ვიდეოს იღებს. როგორც წესი, საქართველოში Apple-ის მთავარ გულშემატკივრებს ახალი მოდელის შესაძენად დიდხნიანი ლოდინი არ უწევთ. გამონაკლისი არც iPhone 11-ია, რომლის ოფიციალური გაყიდვებით საქართველოში 27 სექტემბერს ბრიდან დაიწყება. BMG-ის პირობებისა და უახლესი მოდელის ფასის გასაგებად საქართველოში Apple-ის ოფიციალურ პრემიუმ რესელერს iSpace მიმართა. მოგესალმებით Apple პრემიუმ რესელერის iSpace-ის თბილისი მოლის ფილიალიდან. მინდა ყველა Apple-ის მოყოლს მიულოც ახალი iPhone-ის გამოსვლა. სასიამოვნო სიახლე გვაქვს ის, რომ საქართველოს მოხდა Apple-ის ოფიციალური გაყიდვების მეორე ტალღაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართველ მოხმარებას არ მოუწევს დიდხანს ლოდინი და უკვე 27 სექტემბრიდან მათ შეუძლიათ შეიძინონ ახალი iPhone-ები Apple პრემიუმ რესელერის ფილიალებში, თბილისი მოლში ან გალერეა თბილისში. ახალი iPhone-ის ფასი დაიწყება 2899 $-დან იქნება iPhone 11-ის ფასი, iPhone 11-ის Pro-ს ფასი დაიწყება 4099 $-დან, ხოლო Pro Max-ის 4499 $-დან. წინასწარი შეკვეთები iSpace-ში იწყება 20 სექტემბრიდან და სპეციალური შეთავაზება გვაქვს მათთვის, ეს ერთი სული აქვთ, რომ მიიღონ თავისი კუთვნილი iPhone 11 და 11 Pro. ჩვენ არ დავალოდებით 27 სექტემბერს სავაჭრო ცენტრის გახსნას და ღამე დავიწყებთ ახალი iPhone-ების სახში მიტანას. მინდა მოხმარებას ურჩიონ, რომ არაყნენ სტუნებას და დაიღლოდნენ 27 სექტემბერს საქართველოში ოფიციალურ iPhone-ის ლანჩს, რადგან აქამდე შეძენილი ნებისმიერი iPhone-ის პროდუქცია იქნება არაოფიციალური და მას ვერ მოემსახურება საქართველოში ერთადერთი ავტორიზებული სერვის ცენტრი iSupport. iSpace-ის წარმომადგენლებთან საუბრისას გავარკვიეთ, რომ დღემდე როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში iPhone-ის ყველაზე პოპულარული smartphone-ი iPhone X არია, რომელიც ბიუჯეტური ფასითა და iPhone XS-ის მსგავსი მონაცემებით გამოირჩევა. თუმცა ახლა მთავარი აქცენტი და ყურადღება ახალ მოდელებზეა გადაჭიმული. რაც შეეხება iPhone-ის წინა მოდელებს, iPhone X არის კვლავ ინარჩუნებს პოპულარობას, ის ყველაზე გაყიდვადი მოდელი არის მსოფლიოში დღესდღეობით და იმ მოხმარებელს, ვისაც სურს ახალ iPhone-ზე გადმოსვლა, მაგრამ შედარებით ბიუჯეტური მოდელზე ურჩევნიათ არჩევანის შეაჩერონ, რომ iPhone X არის სწორედ მათთვის არის. ხოლო მათთვის არსებობს, რომ შეიძლება დღესდღეობით საუკეთესო iPhone-ი ბაზარზე ერთმა წარადგინა საუკეთესო სამკამერიანი სისტემა, რომელიც იღებს 4K ვიდეოს და ფოტოს, ასევე წარმოდგენილია 13 Bionic პროცესორით, რომელიც დღესდღეობით ბაზარზე უსწრაფესი არის და ყველა მამ ტელეფონს აქვს გაცილებით გამძლეა ბატარეა ვიდრე წინა მოდელებს. წინასწარი შეკვეთების გაკეთება დღიდან უკვე შესაძლებელია. ათვლა დაიწყო. საქართველოს უახლესი iPhone-ის პირველი მფლობელი უკვე ზუსტად ერთ კვირაში ეყოლება.